Ternatis Nazunarshi, Chaplul, Ramdenimi, Aseuli, Quadratul, Metris, Tanamedrove, Villa, Cartuli, Otsnebis, Deputat, Tremde, Arda, Uregistri, Rebia. Levan Galublișulma, Oriț, Listin, Smetis, Treși, Sahli, Isia, Ișena, Șemdec, Oriț, Eli, Isia, Remontarum, Ucanonum, Șeneblobi, Șesahem, Holot, Ertl, Dajarimes. Im Dros, Rodesac, Ucanonum, Șeneblobi, Bistuis, Socialura, Dauțoleps, Ertader, Cacorebleps, Ungreven, Otsnebis, Deputati, Arakanonieri, Konebis, Mobir, Ketebita, Ketilmoț, Obita, Dakabebuli. Ezo monolituri pilebit muatsqo magali meserit shemoqoba damkhmare satavsu aashena kaladburtis moedani muatsqo da ukve auzis mshenebloba aks daqebuli rogor akhirkhebs meris konebis saagentos balanze arsebul mitsaze mshenebobebs ami sakitkhabat deputats sakhshi miwakitqet kitkhvebi gvakam sakhtan dakavshirebit Deci, ყველას კარგად ახსოვს, როგორ შემოღობა სახელმწიფოს მიწა ქართული ოცნების წევრმა სამი წლის წინ, შემდეგ კი სახლი აიშენა, თუმცა ადგილობრივები ამის შესახებ საუბარს ერიდებიან. Აზრზე არა ვარ. არ გადამივიდა. Წინენ ამის დაბარტეს. აი თქვენ რომ მოინდოდა გაშენება ტყეში. Მანამდე რა იყო აქ თუ გახსოვთ? ოც ტყე. Ამ სახლში იცით ვინ ცხოვრობს? კი, ვიცი. Deputate, Levan Galublișvili. Ginehaut khome khshira. Ki, dadis, ugo. Dadis. Ak tskhovrobs tu ubralot khshira damodis. Ara, ara. Tskhovrobs kideva zalyan khshira da samodis khovrobis atqav. Documentebidan gavarkviet rom Galublișul sakhlis mshenebloba jer kidev 2020 tsils sheucheres. Tbilisis munitsipalurma inspektsiam is daajarima da unebartot ashenebuli sakhlis da ghobis demontashi daavala. Galublișuls es motkhovna dghemde ar sheusrulebia. Is mivlinebit Latviashi imqopeba da shabatis formulas kitkhvebs ar pasokhobs. Gamarjoba batono Levan, shabatis formuladan gikavshirdebit. Tkveni chatsera minda. Salam, ra khteba, ak momtseret. Შეხვედრებზე ვზივარ. დაჯარემდით 25000 ლარით, რადგან არ შეაჩერეთ მშენებლობა, რომელიც მიმდინარეობდა დაურეგისტრირებელ მიწაზე. ტერიტორია, სადაც თქვენ სახლი ააშენეთ, ქონების სააგენტოს ბალანსია და არა თქვენ საკუთრებაში. როგორ მოხდა, რომ დეპუტატმა, რომელიც თავად არის კანონპროექტების ინიციატორი, კანონს არ დაემორჩილეთ? Რა ეტაპზეა თქვენი სარჩელი სასამართლოში? Საიდან მოიტანეთ, რომ მე მაქვს სასამართლოში დავა? Meris balansia da amiton vilac registreshi deputats arts deklaratsiashi ausakhaws. Am dromde ar gadaughtia 25000 lariani jarimats, romelits ukanonom shneblobistvis daakisres. Galublishulma jarima sasamartloshi gaasachivra da amit savaraudot drois mogebas tsilobs rom territoria daikanonos. Tbilisis meris mier gadadguli nabijebi arizleva იმის ვარაუდის საფუძველს, რომ მათ ინტერესში არის, რომ ეს საქმე სწრაფად მოგვარდეს. Ეს ყველაფერი იმდენი ხნის განმავლობაში და ისეთი ნელი ტემპით გაიწელა, რომ როგორც ჩანს, თბილისის მერიას აქვს რაღაც ალტერნატიული მიზანი და მოტივი. Სახლი წმენთის წრეში ერთადერთი არ არის, რომელიც დეპუტატის საქმიანობაში კითხვის ნიშნებს აჩენს. უკანონო მშენებლობის მფლობელი ლევან გალობლიშვილი საცხოვრებელი ბინების მშენებლობითაა დაკავებული. ფლობს რამდენიმე სამშენებლო კომპანიას, მათ შორისაა შეპესე Marshall Development. ŞPS Marshall Didi Dighomi, ŞPS Levanita, ŞPS Marshall Construction-i. Ოჯახურ ბიზნესში მგალობლიშვილის მეუღლე ნონა ხიდირბეგიშვილიც ჩართულია. Მას გაყიდვების სამსახური აბარია. დეპუტატის ცოლს როგორც კლიენტმა ისე დაურეკეთ, თუმცა როცა კონკრეტული კითხვა დავუსვით, ტელეფონი გათიშა. გაყიდვების მენეჯერი ვარ მარიამი. შემდეგ კი და ანუ მინდა რომ მოვიდე თქვენთან ოფისში და დაგელაპარაკოთ. დაგაინტერესებთ კონკრეტულად? Რამდენიმე განვიცი რომ მიმდინარეობს მშენებლობები და პირობები მაინტერესებდა. როგვენახა პროექტები? გასაგებია. ოფისში მოგზენდით. Საბშენებლო ბიზნესით დაკავებულმა დეპუტატმა პრივილეგიების საკუთარი ბიზნესისთვის საპარლამენტო საქმიანობითაც მოიპოვა. გალობლიშვილი იმ საკანონმდებლო ცვლილების ინიციატორია, რომლის მიხედვით შარშან მშენებლობის ნებართვისთვის კომპანიებს მოსაკრებლის ღირებულება 4-დან 10 ლარამდე გაუძვირეს. თუმცა ეს ცვლილება კორპუსების მშენებლობებს, ანუ მის ბიზნესს არ შეხებია. ქართული ოცნების დეპუტატის საქმიანობა ორგანიზაცია დემოკრატიის ინდექსმა შეისწავლა. ორგანიზაციის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ საკუთარი ბიზნეს ინტერესების ლობირებისთვის მას დეპუტატის მანდატი უნდა ჩამოერთვას. მათი ინტერესი პარლამენტში ყოფნის შემოიფარგლება იმით, რომ ერთი მხრივ დაიცვან საკუთარი ბიზნესი გარკვეული არასასურველი საკანონმდებლო ცვლილებების თუ რეფორმებისგან, ან შეაფერხონ ისეთი რეფორმები, რომელიც ეხება მათ ბიზნესს და მათ არ მოსწონთ ან არ აწყობთ.
Organizația sa procedură comitet sa mimartam galobrișului sakitris 6 sau lisbot hunit. Tumca comitet maromnist eurit da tauci domaris muad giliam galobrișului sakitri armoiculia. Matus sakmaris iahmuctam galobrișului sterilis adec businessmeni deputati adastur epsrom samșeneblu companie bis mitzilia tumca amtkit epsrom martuași arereva. Da și sabam sa misi sakmianuba sa deputatul mandatan șeutav sebeli araris. Este levam galobrișului businessia? Arus, Rogurari, ucat stravat. Arcali, rogurari. Levam Galobrișul Zerum, mat Americii Salchoși, Momhtari, incidentit Taguamahsura, Tavi Shabatis, Pormula, Jerkidev, Gasul Celski Webodat. Deputatii prestigiul Banci, Plop Sardap, Sadat, Stretis, Kubia, Gantav Sebuli, Iđari Takskat Semuli, Partebic. Es levam Galobrișul is business, iaho? Es ara. Aba? Reșe, e troba, nu le-am nici să-l iubă, Levan Galobrișvili, რომელმაც თავი მაყურებელ სკანდალით დაამახსოვრა სადებუტატო საქმიანობით არ გამოირჩევა. Საკანონმდებლო ორგანოში აქტიურობის და ამომრჩევლის პრობლემების მოგვარების ნაცვლად საკუთარი ბიზნეს საქმიანობით არის დაკავებული. Როგორც ჩანს, ეს საქმე არც თუ ისე ურიგოდ გამოსდის, რადგან კორპუსების მშენებლობა ამ ეტაპისთვის უკვე ორ უბანში, დიღომსა და ვერაზე აქვს წამოწყებული.